გახარიას პრემიერა წარდგენა მეგონებს არ უნდა იყოს კარგი აზრი. ბოლო მოვლენებიდან გამომდინარე ბევრი შეცდომები დაუშვა როგორც გახარიამ, ასევე მთავრობამ. კარგია, კარგი ცვლილებები, კარგია. ენერგიული. ორივე კარგი კანდიდატები არის. შინაგანსაქმეთა და მინისტრობას თავი გაართვა და პრემიერობას ვერ გაართმევს, კაცო. დიდებული პიროვნება. ძალიან კარგია, მე კაცი ძალიან სიამოვნეს და ძალიან მაგარი კაცი. მოხევარ მაგის. აბსურდია, შვილო, მაგის გაპრემირება აბსურდია, ჩემი აზრით. მე მგონია რომ უნდა კარგი იყოს. აი ეგრეთ ჩვენ ფიქრობთ. ეგრე ფიქრობთ ჩვენ. რა ბიჭო, რუთეთისკენ ხო არ მივიდი ვარდი? მე ლიჩნა არ მინდა რომ წავიდეთ რა. სწორ გზაზე ვიყავით, მინდა რომ მაგ სწორ გზაზე ვიაროთ რა. არ იქნება. არ იქნება კარგი. ჩემი აზრით არ იქნება. იმიტომ რომ ისინი იყვნენ და ვიგემეთ წვენი და ეხლა რა ვიცი. ერიკაც ვირიკაცია და ყველაფერი გზეთავა.